ამ წამს შევაღე კარი ჩვენი ახალი ექს-კლუბის, რომელიც შარდავას გუთვაზე მდებარეობს. არის მწვანე კარკასი. ცოტა მეტიც არის რა მწვანე კარკასი, იმიტომ რომ კედლების სამღებრო სამუშაოები თითქმის დასრულებულია. ეს არის მისაღები სივრცე, 70 კვადრატული მეტრი არის. მე-18 სართულზე ორი საძინებლი, ძალიან კარგი გადანაწილებაა და რაც ძალიან მომწონს არის ის, რომ ნათელი მზიანია და ულამაზესი ხედები აქვს. არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ ხედები და არ დატკბეთ ახლა ხედით. ნახეთ. ანძარა საოცრად ჩანს. ეს აივანი ჩემი აზრით ცალკე დამატებითი ოთახია. მოკლედ, ეს უძრავი ქონება იყიდება. უნდა აღვნიშნო ის, რომ გვაქვს შესაძლებლობა ასევე იმის, რომ მოგვყიდოთ პარკინგი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით შარტავას ქუჩაზე. თვითონ ფიუჟენი, რაც არის ახალი აშენებული კომპლექსი, ვფიქრობ, რომ შარტავაზე უპირობოდ ლიდერია. მოკლედ, დეტალური ინფორმაციისთვის აუცილებლად დაგვიკავშირდით, ამ უძრავ ქონებას აქვს იმაზე კარგი ფასი, ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ, ან ვიდრე ეხლა შეიტანთ და მშენებარეში შეიტანთ.